მოგისალმებით და დაგიბრუნდით. შეიძლება პოზი შემდეგ ძალიან ბევრი რმ შეიძლება იქნებ. თუ ახან შეtailedებს გეტყვით რაღაცებს, ეხლა დღევანდელ ამ ვიდეოსაც შეიძლება მინდა ჩემი აზრი გამოთქვა, აი რაკას მოახლევი რაკასებიდან და გავშევვით, სწავლის სწავლასთან და გავშევვით და ასე შემდეგ ზოგადად ამ საკითხებს შევეხო და ჩემი აზრი დავაფიქსირო. ხო, ნუ მანამდე შეხვებას გავაკეთებ. სახლეები, გიგ მე ვარც რა თქმა უნდა, რასაც ვაპირებდით აიღაც რაცი გეგმებოდა ის პერიოდი, რაც შეიძლება პაუზა გქონდა იქამდე. აა ყველა ფი ავტომატურად ჩადგება კალაბოში და გაგრძელდება. აა თავარისახლეები რაც იქნება გეტყვით, რომ დაიწყება CSS-ის აა ტუტორიალი მთლიანად, რაღაც მოგლე მოგლე ვიდეოებით. აა ასევე ერთ ახალ პროექტის დაწყებას გეგმავ, ასევე აა Redwheel-ის პროექტი აუცილებლად გაგრძელდება და ახალიც დაიწყება. უახლეს პერიოდში აუცილებლად შევწერო ძალიან შეიძლება დავდე ვიდეოები და მაგისტვის ძალიან დიდი სტიმული იქნება და კიდევ ერთხელ თუ მოიწონებთ ვიდეოს გამოიწეთ არხს დაწერეთ კომენტარსი აქტიურეთ ძალიან ბევრი შეიძლება თქვენთვის აა ხო, კიდე რამდენიმე, ესე თქვათ, საინფორმაციო ვიდეოების ჩაწერასაც გეგმავ. სხვადასხვა რაღაც ტექნოლოგიებთან დაკავშირებით და სხვადასხვა საინფორმაციო ხასიათის, ასევე ისეთი ტიპის საუბრების გაკეთდებათ, თუ ინტერესებს ჩემი შეხედულებებით და ჩემი რაღაც მოსაზრებებით სხვადასხვა თკძე. აა, ხო, ეხლა დროwandელ თემას რაც შეიძლება. აა, ну, გასაგებია, რომ ეს საფხული როგორც იქნა თავდება. აა, ძალიან თითქმის თელი პერიოდის გა tartarება. сапужка там поміця галактики руставшу в чоров да гаусазліси іго копна на лагаць ну самсахурис миздебина გამудінер поміця ак коп уметесі нацлісі та ძალიან вихарія ро тасаслус мивахлот хо ехра та витават радганцес როგორც цесі сехтеба холме адамян то уметесова завхуш лагаць педіотчі іственес гантвіртва лагаца самед ек та ა უკეროდესაც ჩემოდგობა იწყება სექტემბრიდან ხდება ახალი მიზნების დასახვა, ახალი რაღაცის მცდელობები, ახალი სწავლის დაწყება, ვაკანსიების ძებნა და ასე შემდეგ. და შესაბამისად ყველაზე ანუ თლის თელিসের გამოში ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი არის ეს პერიოდი რა მოკლედ რომ ვთქვა და اوري ეს ალბათ შევეხები. პირველ რიგში ვისაუბრებ ალბათ უფრო ვაკანსიებზე. გასაგებია რომ ამ პერიოდში მაინც შედარებით გააქტიურდება ესე რომ ვთქვა კომპანიები და შეძლებენ რაღაც თუნდაც სტაჟიდების გამოცხადებას ან ჯუნიორების აღარც ამ სიშემდეგ ანუ რაღაც რაღაც ისინი მაინც გააქტიურდება ესე ვიდრე მაકમდე იყო არც ამ უფრო ახალ ყოველ დღე რაღაც ათასობით განცხადება დაიდება მაგრამ საუკეთესო პერიოდაშია თქვენ შეატყობთ თუ შეძავით მოიმატოს აქტიურობა. აა ეხლა შეიძლება ხშირად დაგქთულმე რომ აი ვაკანსიაზე კონკურენციაში სამბავში და ამაზე ვიდეო უკვე მაგ ჩა წერი და ბევრს არ გავაზრილ კონკურენციას და კავშირს და ამდენ. აა ჩემი ერთად ერთ-ერთი ანუ ერთ-ერთი ანუ ამ შემთხვევაში ამ ვიდეოში ერთადერთი ჩვეის იქნება რომ არ აქვს შობა თქვენს სოდნის დონეს ეს ეგ მაგაში უშევ მოხო ყველა ჩატ შეთმოს სტუდენტები და ზოგადად самсахურს მათზეებლები რომ აი ამისთვის ჯერ მზად არ ვარ და არ اكზავნიან და ასე შემდეგ არაფერს არ უნდა დაელოდოთ რა მოკლედ თუ სადმე განსხვავება დაიდება თქვენ ფიქრობთ აი 1% მაინც გაქვთ იქ მოხodzi შანსი სიტყვაზე ნუ იმას არ მომობ რო რაც ჩამოთვლი ახლა მოთხოვნები სიტყვაზე დეველოპერის განსიაზე ნუ ეგ მოთხოვნი იმედათ بيوري არის ხომ და იმდა რომ ის მომწველია ხომ ნუ ზოგადად ზოგადადაც რომ თითქოს გამორიცღულია რომ ყველაფერს აგგვაოფილებთ. ამიტომ მაგ რაღაცებს თითად ყურადღება არ უნდა მოიაქციოთ. თუ ვთქვათ წერია სტაჟირება, თუ წერია რაღაცა ეძებთ junior სტაჟის ამდენ განსხადებაში, მითუმეტეს აი ეგეთ შეძლებ არ უნდა გაუშოთ ხელი და თუ სადმე მეგობარი ჩაგიგდებთ განსხადებას ნახავთ საიტიდან რა მოხდება, მშნობა არაქ, ყველგან უნდა შეეცადოთ გაგზავნას რა. აუცლებელია ეგ. პირველში იმით რომ გამოძიებაა რა თქმა უნდა და ძალიან ბევს ნიშნავს ვაკანსიის გამოძიებაც კი ფსეროში იმიტომ რომ შემდეგი ვაკანსიების უფრო გარდათ მომზადოთ იმიტომ რომ ამას თუ ახლა არ დაიწყებთ და მოდი ახლა ჯერ თქვა რეაქცი ვისწავლე ბოლომდე კარგად ვისწავლე მოდი უფრო დავხვეცავ ბევრ პროექტს ავაწყობ და მე შეიძლება გავაგზავნა ძроз კარგავთ იმიტომ რომ ზუსტად იგივე მოთხოვნაში იქნება მე თხლა რომ გავაგზავნო როგორც იმ რამდენიმე კვირის დათვის შემდეგ თੁੰდას Ну а и раз от вас элოდებით, да, моды вам смере გავаксам. ეგ არის ძალიან დიდი შეცდომა რა. ზოგადად, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეგ უნდა გადაלחოთ ეგ მომენტი, რომ დაიჭიროთ წოდნა, დაიჭიროთ ესე ვთქვათ მომენტი და შეიძლება წოდნა იმასთან გავშევები თუ როგორ უნდა მოიძეთ გასაურებაზე, როგორ უნდა წარმოაჩინოთ თქვენი თავი კარგად. э вообще я так გამიგიал, რომ აი ვაკანსი უთქوامთ, რომ აი, ნუ, როგორც ეს ახალ ხუბრო მე დაწუწნობს ხოლმე, დასაქმებასთან და გავშევებით. ვაი, ჩემი ნაცნობია, რომელიც რეაქტი ძალიან კარგად იცის, მაგრამ არ აიყვანის. და ვიღაცა ისეთია, იმიტომ რომ ძო წარმოვიდგნოთ, ახლა თქვათ, მე ვარ დასაქმებელი, გამოვაცხადე რაღაც ვაკანსია, სადაც სურველი არის 800 კაცი სიტუაცია. ჩემთვის ის 800 კაცი არის 1 დაივი აბსოლუტურად. ვიღაცას შეიძლება ორი დღის წინ ისწავლა რეაქტივი, ვიღაცას შეიძლება წლები აქვს გამოცდილება, მაგრამ ჩემთვის მაგას განსხვავება არ აქვს საერთოდ. ჩემთვის არის სულ ყველა არის ერთი დონის. ესე პირდაპირ ვთქვა. და ესო გავხშირო მე ვინ არის ჩემთვის კარგი კანდიდატი და ვინ არ არის, უrauთან რაღაცა ტესტებს აკავდანი ახორმე, არ შეიძლება პირდაპირ დავალება მოგცენ, რაღაც აწყობა და და პროექტის ან რაღაც მსგავსი, შეიძლება ცოტა დიდი, მსილი პროექტიც იყოს. дацотамети другої крім от в такій ситуації можливо рагоса שאшвою так дерен злута там із диференцільовас та викен ту злута ім конкретული тестів ім конкретул проектів армюдекит ძალიან ძალიან карга ану ძალიან ძალიან мондомевит ძალიან бევრი шума ту арчадети ім конкретул періодчи іхнема єсть 1 сати ту щелба рандеміні ви дня давалеба იყოს ყველაფერი იღება წღალში არაქ მშრ თქვენ იქამდე სამწლიანი გამოძლება გაქვთ ხუთწლიანი გამოძლება თუ ორი დღისში დაიწყეთ საერთოდ არაქ იმ დასაქმების მშრ დასაქმების ყველაზე მშრ ოვანი არის ყავდეს ადამიანი ვისაც დაიყვნობა ენდობა და იცის რომ საქმეც გაუგეთებს და როდესაც მონდომებას იხედება ადამიანში ეგ ყველაზე მეტად მშრ ოვანია გამოძიების მშრ ოვანი არის ეგ მოც აიწის რომ ის ადამიანი თუ იტყვის რომ აი მე ამ საიტს რაღაცა ორგირაში ვისწავლი, არ ვიცი რა ორგირაში ვისწავლი, რაღაც ახას დაავალებენ, რაღაცა ისმოვა, ის უფრო მეტს გაუკეთებს და უფრო მეტი ღირებულების სქემა ვიდრე სამი წלית გამოიწვილი რაღაცა ადამიანი, რომელმაც რაღაც ცოტა ამპარტავულთან, ცოტა ისე იყურება და აი იცის კარგად და ამ დავლების გაკეთებას რა უნდა, რაღაცე შეიძლება ბოლომდე არ დაწიოს, ან ტუალეტ და ხუჭოს, იმიტომ რომ ეს მე ვიცი ეხლა და რა ახლა ის и сети теми яка ссчи, მაგალითად, это вот так реакტის давалები იქნება თუ რა იქნება. დიზაინს გასწორებაში არის ძალიან ბევრი პრიწული დეტალები, როგორც ვთქვით, და შეიძლება რაღაც მომენტში ადამიანს დაიზაროს და ის რაღაცა ბოლომდე არ გააკეთეს, იმიტომ რომ ეს ელემენტარული ახლა ამის გაკეთება როგორ უნდა იყოს, დეველოპერის. იფიქროს რაღაცა პადინგის გასწორება, მაგალითად. და ზუსტად მაგას უშვებენ შეთდომას, რა თუ უშვებენ. ანუ არ აქვს მნიშვნელობა არავის, არავის არ აინტერესებს ეს თქვენ. ა პირდაპირო აი რა დონის წოდნა გქონდათ ამ კონკრეტულ მომენტამდე იმ მომენტში თქვენ თუ არ გამოიჩენთ თავი და თქვენი წონა თუ არ დაანახეთ ადამიანს და თუ არ გამოიღენთ მაქსიმალურად თუ არ შეეცადეთ ანუ არა კი მან არის ეს თქვენ როგორი ტიპის ადამიანი ხართ მანამდე როგორ სწავლობდით რა დონაში ის ჩადეთ რა როგორ დონეზე ხართ ეხლა და რა თქმა შემდი ასე შემდეგ იმიტომ რომ იმ კონკრეტულ მომენტში თუ არ გამოიჩენთ თავს მანამდე ყველაფერი იქნება წყლარში ხო ეს მე ნამდვილად მეთქვა რაც ის არის ანუ თუ თქვენ ჩატვით საჭიროდ ხო საკმარისად მოინდომეთ აი ძალიან ბევრი შემოჭადეთ ძალიან კარგად დაწერთ პროექტი და აი მართლა დააუთმეთ და აი ყველანაირად შეეცადეთ გაგიუგოთ ეს სემინარად, იმისთვის რომ იქ არის რაღაც სხვა და სხვა ისინელეთ, თັດ შეიძლება ნუ JS-ით რა თქმა უნდა ერთ და იგივე რაღაც solution-ის ბევრნაირად გადააკეთოთ შეიძლება და ანუ თქვენი კოდის დახვეწა და დახვეწა დაფიქრეთ და ასე შემდეგ ა მე უკვე შეგვიდა თავისურად თქვათ რომ აი მე ამ იმისთვის უკვე შინაგანად გკრონდეთ რომ ზათხარ და ანუ თვითდაჯერებულება გქონდეთ რა მომათეული იურექსი მაგას გეტვით. მეორე, რა თქმა უნდა, დიდ რაოდენობითიც არიან ესეთქო, როგორც წესი,ជា ჯუნიორზე და დამწყებზე და სტაჟიორზე და ბევრი აკცავთ კონკურსადებს. და ზუსტად იგივე მიზნებიც ადმინისტრაციაში ახლა მე ვთქვი, რომ ეი გამოცდება რო აიმაღლონ. ა თავისთავად იქ გასაგებია, რომ უეტეს პროცენტს შეიძლება ის ღირებულებები არ კონდესთ ა 100%-ით არაკმოუფლდით, ზუსტად დასაქმებელ ითქოს. ეს გასაგები, ამიტომ, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ კონკურენცია არ უნდა შეგეშინდეთ. იმ რევასი კაციდან განაცხენ 799-ის თუ გინდათ რომ აჯობოთ, ესე რომ ვთქვა, არ ვიცი, უმეტესად სტაჟირებაზე ადგილები 1-2 არ არის, ხოლმე უფრო 5-10 შეიძლება იყოს. კიდეც, ანუ, ნუ, 1 არ არის ხოლმე უცესი. ანუ თუ გინდათ რომ განჩენ კადეტს უიქეთეთ გამორჩეთ, უბრალოდ მაქსიმალურად შრომა უნდა ჩატოთ იმ პერიოდში, რა. ზუსტად იმ ვაკანსიის პერიოდში და არ უნდა მიუდგეთ ისე ვაკანსიათ რომ აი ვაკანსიაсыз ისე რომ აი გუშიო 10 კან გავაგზავნე, ახაც გავაგზავნე, მოვიდა, გამოა, გამოა არ გამოა. ანუ ეგრე არ არის რა თქმათ. თუ უკე ინდონეზია მიხედით რომ ტესტი მოგივიდათ და რაღაცა მოგივიდათ, ძალიან უნდა მოინდომოთ, ბევრი დრო უნდა დაუთმოთ და შეეცადოთ აი ეს წარმოაშნოთ ამ პერიოდში საქართველოს პერიოდშიც, რომ აი დამსაქმებელი თქვენთან აღფრთოვანდეს, რა. აა ნუ პირად გამოცდებით გეტყვით რომ 6 გასავლელი მომკონდა თუ 7-ზეც და თაღარ მახსოვს. 4 გასავლელიდან ამიყვანის მოგლეც სამცხური 4 გასავლელიც მე დავიწვი. და დავიწყე და ნუ სურვილი იყო დაჭების სამგან დავიწყე და არა 4-დან დავიწყე და ერთგან სურვილი იყო და იქ მე თუ ქი უარი მე რაღაც ისე მიეწყო პერიოდი რომ ისე გაიძელა თან იქ აყვანა რომ რაღაც ორი კვირის შემდეგ რომ დამიკავშინენ რაი გვინდა შენი აყვანათქო უგე რაღაც სხვა გეგმებს მე მქონდა дац по а фрагемеზე ვიყავით დასვული რა ха, ход да, фигро ну это арцисе ну пират გამოстреб и да ну арцисе чуть есть мгония, э-э вот так процент ро, именно нахиварзе медган да debit шефасება იყო. да, суряд магазисам упо, про а ну, радчеيبه бевган нац садот, радчеيبه беври ис наიღოთ, გამოстреб иიღოთ, თვითон гасаубреба როго ригос, да аси шемдеки да ძალიან да умгатгет э а амас фигро ме убралота აუცილებლად садეთ აი ხლა სექტემბერში აი შემოგმისკი რაც კი დაიდება ყველგან садეთ, გაგზავნოთ თუ თქვათ აი დასახელება იმის. ანუ ასეც არის გამოცხადებული პროფესიის დასახელება, ასეც არის გამოცხადებული მაგასია. თქვენ თქვენ თუ სულს აღგიგოთ რომ იმ პოზიციაზე მოშაოთ, მაშინ აუცილებლად садეთ. ეს მინდოდა რაც გასა უბრები სისტემებში და ვაგან სისტემებში მინდოდა მეთქვა. ეხლა რაც ეხება სწავლის სერვისს გასაგებია რომ ეს სექტემრიდან ზუსტად იგივე მისდებით გამონ რაღაც და ისვენეთ რაღაც ასე შემდეგ და ადამიანებს ისლებენ რაღაც ახალიცადონ ახალი რაღაცა შეისტავლონ და ნუ სწავლის დაწყება ძალიან აქტუალურია პროგრამების ხრი. ჩემი ჩვეულად აკაცი gibi იქნება დაახლებით აა თუ განაწყეთ სწავლას უნდა უნდა დაფიქრდეთ რომ მარტივი არ არის რა თქმა უნდა პროგრამების სწავლა და რაღაც კარგი ডেভেলპერები ჩამოყალიბდეთ აუცილებელია აა კა კათიცნობებლებكم დეთრო დიდი დროის და შრომის ჩადება მოგიწეთ და სადაც არ უნდა დაიწყოთ წاولة პირველ ექშამას გეტყვით რომ არავინ პასუხისგებლობას თუ აიღებს, ნუ არასწორად იღებს, არ აიღებს თუ რო თქვენი გინდა თუ არა გინდა თუ არა სწავც დასვეშ. შემდეგ აუცილებლად დაიწყებთ სამსხურს, თან მალევე, თან ისეთ ადგილას რო აი აღთონებული დაჭეთ. ნუ შეიძლება რა თქმა უნდა რაღაც რაღაცეი მოხდეს, მაგაც არ გამორიცხავს ზოგადად იმიტომ რომ ა მოთხונה ძალიან დიდია რა ამ სფეროში. ხო და ანუ არ გამომდოდა რაღაცა მოგეთეთ, მაგრამ ესთე 100%-იან ძუდი რო აი ა블릿 დასწრები შემდეგ და სააქნებთ, ეგეთ რამე არ არცებს დაკიდან მე დაიმახსოვრეთ რა. ანუ 100% ვერა ვირაფში ვერ ვერ მას დაგარწმუნებთ, რომ აი არ უნდა დაგარწმუნოთ უბრალოდ, ვერ უნდა დაგარწმუნოთ, რომ აი 100%-ით იწხვეთ სამსაყრს. ეგეთ რამე არ არცებს. ეხლა რაც შეიძლება პრიველი ლიგი შევარაც იქნება და რავი ერთადერთი ალბათ. თუ სადმე სწავლას გადაწყვეტთ პროგრამირების, არ აქვს მნიშვნელობა მიმართულებას, ფრონტი, ბექი, საიტი ტრაკ, თუნდაც რავი დიზაინს იაპირებთ, ზოგადად, ჩემი აზრით, პირველი რაც იქნება სწორი, აუცილებლად მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია მოიძიოთ და გაარკვიოთ იმ დასესებულების შესახებ, რომ მერე არ დაჩეს თქვათ რაღაცა მოძღვებული, ან უკმაყოფილო და ისეთ რაღაც არ დაგქოთეთ, რაც არ ელუთით. მე თუმეტეს პროგრამირების სწავლა იაქი არ შეიძლება, მოგლეწოთ თქვა, იმიტომ რომ უმეტეს სასავლებში საკუთარ მაღალი ის არის თანხა, და საერთოდი, ამიტომ ჩვენ შეიძლება იქება მაქსიმალურად გარკვიოთ, როგორია და რა არის და მერე მიიღოთ გადაწყვეტილება, რა. და ანუ მერე მიხდები თუ სწორად როცა გარკვეთ, მერე მიხდები თუ راستომაულიდო თამა თუ იმ აკადემიისგან, თუ რაღაც კოლეჯისგან და ღირს თუ არა იქ დაצღება, რა. აა ეგ იქნება ჩებიოკი ჩემი ჩება დღეისათვის ის იყო ამ თემებზე მეტად არ მეলাপარაკა მადლობა ყურატებისთვის აუცილებლად გაგიზელდება ვიდეოები